უკვე 28 დღე ამზია ამაღლობელი პროტესტის ნიშნად შემშილობს. ჟურნალისტი სამედიცინო დაწესებულებაში რჩება. ვიამედის კლინიკის დირექტორი ზურა ჩხაიძის განცხადებით, მზია ამაღლობელი თავს მხნედ გრძნობს და მას უტარდება ყველა საჭირო სამედიცინო პროცედურა. მისივე განმარტებით ჟურნალისტის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით შექმნილმა კონსილიუმმა გუშინ დეტალური განცხადება გაავრცელა და მუშაობას აგრძელებს. მიუხედავად იმისა, რომ ამაღლობელი სამედიცინო დაწესებულებაში იმყოფება, მასზე ვრცელდება პენიტენციურ სისტემაში არსებული წესები. შესაბამისად, მას უქმე დღეებში უფლებადამცველი ვერ მოინახულებს. სწორედ ამიტომ ადვოკატი ჯუბა ქათამაძე გეგმავს, რომ სახალხო დამცველის აპარატს მიმართოს თხოვნით, მოინახულოს და გაიცნოს ჟურნალისტის მდგომარეობას. ამაღლობელი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გულში გააკეთა განცხადება სახალხო დამცველთან არსებული ექიმთა ჯგუფის მიერ. უგრძელდება მკურნალობა, ყველა სრულდება ყველა ეს რეკომენდაციები, რაც ერთობლივად შევიმუშავეთ ამ ექიმთა ჯგუფთან ერთად. თავს როგორ გრძნობს დღეისთვის? საკმაოდ მხნედ გრძნობს. ის რაც ყველაზე მეტად სჭირდება ახლა ქალბატონი მზია ამაღლობელის ჯანმრთელობას, ეს არის რომ მან შეწყვიტოს პროტესტის ეს ფორმა და შესაბამისად დაუბრუნდეს კვებას. ეს იქნებოდა მისი ჯანმრთელობისთვის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი და ამ რჩევას, რა თქმა უნდა, მე კვლავაც კიდევ ერთხელ მის გასაგონადაც გავიმეორებ. რაც შეეხება მის ამჟამინდელ მდგომარეობას, ის რა თქმა უნდა მექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება და მის რაიმე ჯანმრთელობას და სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება.